დიამშვიდობის გადაგიღებ, სურათი გადამიღეო, ხო არიცით რა უნდა. როგორ ხართ გოგოებო? დავლიოთ ყავა. უბრალოდ დავლიე. რავი, რამე თუ დაჭა კიდე. არა მე ხო ზირსა და გავაგდებინებ იქამდე ვსვამ და. როგორ ხართ ხალხო? როგორ ახართ? ხო კარგად ახართ. გადაღლილები დარწმუნებული ვარ. ავიდეთ რაღაცები მინდა ვიყიდო. გავიერ გამოვიაროთ, არ ვიცი კონკრეტულად რა მინდა, უბრალოდ მინდა რომ სადმე გავიდე, რაღაცები ვიყიდო ტკბილეული, ჩემთვის არა. ხო და ვამე ჩემი ტურსაცხი სად არის უკაცრავად. გოგოებო, ყველა ტურსაცხი ჩემი გამქრალია რადარებიდან, ყველა ჩემი მუქი რაც მიყვარდა და ვუფრთხილდებოდი და ვაი და უი და არ დამკარგო და ყველაფერი. დამრჩა მხოლოდ ეს გაგლეჯილი. ეხლა უბრალოდ ზედაპირულად უნდა გადავისვა. თორე ისე არ მინდა წასნა არაფრის. გოგოებო, დღეს ამბობენ რომ უნდა იყიდოთ ახალი რაღაცა საწერი, ეგრეთ წოდებული რვეული ბლოკნოტი, რაც თქვენ გნებავთ, ვაი მიშველეთ. ხო და ჩამოწეროთ თქვენი სურვილები დღის მანძილზე, ხო და წავიდეთ და რამე ვიყიდოთ. კიდე ზედა ჩავიცი, მაგრამ თბილია და მე რატომ აკანკალებს არ ვიციო. თლად კარგად არ უნდა გამოვიყურებოდე ისე მაკანკალებს, ხო. ჩავიცოთ. ძალიან ვართ გოგოებო მირიალებულები, იმიტომ რომ რაღაცების ყიდვა მინდა და ძალიან არ ვაპირებ ახლა სახლის დალაგებას. იმიტომ რომ ისედაც უნდა დავალაგო რომ მოვალ. ნუ იტყვით და უკვე დღეს იმდენი ყავა მაგდალეული რომ რა გითხრათ, აი აშკარად არ მსიამოვნებს, ახლა ყავა მახსენდება არ მსიამოვნებს. ორი ნაბიჯის აპლიკაცია წამეშალა გოგოებო, რაც ნიშნავს იმას, რომ ის ფასდაკლებები რაც მინდოდა და თან კლუბის წევრობაზე მომეგროვებინა, ანუ არ ვიცი რა დაემართა და გამოდის რომ აღარ მაქვს, ხო და შესაბამისად ვერც კლუბის წევრი ვიქნები. დღესთვის ბოლოა, ხელი დამეჭირე რაღაცაზე, მივწერე ონლაინ და არ მომწერეს, ხო და მოკლედ არ ვიცი. ასე რომ გაიქეცით შეიძინეთ ახალი რვეული თვეზე, ჩამოვწეროთ ჩვენი სურვილები. ეხლა რო გითხრათ, რომ სამდემჯერა მსგავსი რაღაცების პირდაპირ გეტყვით რომ მოვიტყუები, მაგრამ თუ რაღაცის არ დაიჯერო, აი შენი ენერგეტიკა რაღაცაში არ ჩადე, შეება არც არასდროს არ დაიჯერო და მსგავსი რაღაცები და გადავწყვიტე რომ დღეს ცადო აი ეგ ჩემს სიცოცხლეში პირველად მსგავსი რამ. როგორც ხედავთ, თითქმის უკვე აღარ მაქვს, მაგრამ მაქვს ახალი გაუხსნელი, ადრე თქვენ გახსოვთ, ვინც მიყურებთ ხოლმე ვიყიდე. ხო და ფასდაკლება დაიდო და გამიხარდა, ხალხო შევარდი არ იქ, მეთქი ჩემს უნამოზეა ფასდაკლება. სუფთა სახლი. როცა ამდენად დიდი შემოსავალი აქვს თქვენს მაღაზიაში ჩვენი წყობით და მეთანხმებით და როცა ისედაც 24 ხარს ვაძლევთ ხოლმე ფასდაკლებაზე და ძალიან ხშირად გაქვთ ამაზე პირშემეს ხა ახალ წელსაც 24 ლარად უნდა გქონდეთ და არ უნდა იყოს 50%-იანი მაინც. ანუ ძალიან დაბალი ფასდაკლებები გაქვთ, ხო ახალი წელია, რას ეძახით ფასდაკლებებს? თქვენ ხო ისედაც ამ ფასში გაქვთ ხოლმე, როცა გაქვთ ფასდაკლება, თითქმის ამ ფასში ვყიდულობ ხოლმე 24, 27 რაც ამ ფასებში ვყიდულობ ხოლმე და წესით ხომ და იყოს უფრო მეტად ფასდაკლება, ეს ხომ ახალი წელია და ანუ ვისატყუებთ, რატო გვატყუებთ მომხმარებლებს? ხალხი გაგიჟებულია, რომ ამ სუნამოზე ველოდებოდით აქციებს და ეს რადაც სინვაო, ანუ რა ის ფასდაკლება გაქვთ, ანუ ის ფასდაკლება არც არისო და ხო, არც არის და მგონია, რომ ცოტა მეტი ფასდაკლებები უნდა იყოს ხოლმე, როცა ამბიცია გაქვთ, რომ ხართ ძალიან ისეთი მაღალი დონის ქსელური და და გაქვთ ამხელა ამბიციები, მინიმუმ ფასდაკლებები უნდა შესაბამებოდეს თქვენს ამბიციებს და მე მგონია რომ ისედაც ეგრე ღირს გეხოცებით, ანუ 37 ლარი ღირს და 24 ლარი, 27 ლარი ეგრე ვიხდი ხოლმე, როცა ფასდაკლებებია და კიდე იგივე ფასდაკლება როა, გამოდის რომ მაგრად მატყუებ, ხო და
მერე ვიყიდი ისედაც ეგრეს და რა აზრი აქვს ახლა ეს მეყოფა კიდე ერთი თვე ასე რომ იმედგაცრუებულები ვართ მე და ამ კონკრეტული ქსელის აი ამ სუნამოს მომხმარებლები იმედი მაქვს გაცრუებული კი არა უკვე მოკვდა ბონიჩი იმედი ამ სუნამოსთან დაკავშირებით ყველა ველოდე ფასდაკლებას უკეთეს თუ კი მეტყვით რომ ისედაც 24 ლარი რაღა არის და ისედაც დაბალ ფასად აქვს გეტყვით რომ 24 ლარი 24 ლარია ანუ ფასდაკლებები არ არის ეგ ჩემთვის და იმ ხალხისთვის ვინც ამ სუნამოს ვისხამთ 24/7-ზე აი მე ბევრი არაფერი მაგ გოგოებო სახლთან დაკავშირებით გასაკეთებელი აი მე ამ ფეხსაცმელმა ჩაცმა რატო უჭირს არ ვიცი ფეხსაცმელს არაფერი სახლს მივალაგებ გვიან ჯერ ძალიან ადრეა და თუ გავითვალისწინებთ იმას რომ სულ სადღაც 4 კერძი გავაკეთეთ რაც გვიყვარს გადასარევად გრძნობ თავს ვაიმე ემოციურად ისე მშვიდად ვარ ისე კარგად ვარ ხალხო არავით არის ზედმეტი კერძების გაკეთებას არ გირჩევთ მე რო წინა წელს ვყარე ის საჭმელები ახლა სტრესი მაქვს იმიტომ რომ რა ვიცი ყველას ბეზრდებოდა ეს საკვები რომ მე არ დამანახო ვინც მოდიოდა ვაიმე კერძები არ დამანახო არაფერი არ დამანახო და ყავაზე მოდიოდნენ ხოლმე ჩემთან და კი ვყარა ელვისის სწრაფით ეშენი საკვები ბოლოს რომ დავინახე რომ უი ამჟავებულა ვაიმე ჩადგი კაცო ფეხი ხო და გირჩევთ რომ ის საკვები მოიმარაგოთ და გააკეთოთ რაც თქვენს ოჯახს უყვარს როგორც ჩვენ მოვიქეცით და ზოგადად დედა ჩემი ამბობს რომ ჩემ სახლში აღარასოდეს აღარ დაბრუნდება ის დრო როცა მილიონს სადილს ვამზადებდითო და ახალ წელს ვხვდებოდი ისეთი დაღლი სიცოცხლე აღარ მინდოდაო ანუ ეგ დრო აღარ დადგებაო ნუ ხა დედა ჩემი უკვე გადაწყობილიც არის საბერძნეთის ყველაფერზე მაგრამ ზოგადად 100%-ით ვეთანხმები იმიტომ რომ ისე ვიღლებოდით ხალხო ისე ჯერა გავაკეთე და უკვე დავიღალე და ეხლა რო ვფიქრობ რამდენ რამეს ვამზადებდით ანუ რა ძალა გვადგია ხო და ესე ყოველ წელს ეტაპობრივად ნელ-ნელა რაღაცები შევამცირეთ სახლში და ფრიად მოხარული ვარ იმიტომ რომ ამ ხელა მარაგის რასაც ჩვენ ვაკეთებთ ხალხო ამდენ ფულს ვხარჯავთ და რისთვის სხვა დროც გააკეთე ეს ანიშნავს იმას რომ ხალხი არ გიხაროდეს არ ზეიმობდი არავითარ შემთხვევაში ზეიმის არის როცა შეიკრიბებით ადამიანები ხა გუში მაგათად ბიძა შემოვიდა მაღლა სართულზე ვისხედით იმდენი ვიცინეთ გავიხსენეთ რაღაც ამბები ეს არის ჩემთვის ახალი წელი ჩემთვის არის ურთიერთობა ადამიანებთან ვინც მოდის და ვისაც მივდივარ ყავაზე ვიჯდებით უმზეს უმზირაზე დამიჯერეთ ეხლა მაგ ჩემთვის არ მნიშვნელობა არ აქვს მაგას სხვათა შორის ხვალ ვართ ჩემს მულთან დაპატიჟებულები მივდივართ და აი ეგ არის ჩემთვის ურთიერთობა ანუ ყავაზე რო ვიჯდე მარტო მაშინაც კარგად ვარ ურთიერთობა არის ახალი წელი შეკრება არის ახალი წელი და არა გოჭის თავი და ორაგული რა ვიცი შეიძლება მოხარშული კარტოფილით გაითენო ახალი წელი და იყო ძალიან ბედნიერი და ლაღი. ხო, ანუ ხო ხვდებით რას ვიძახი რა. ხო, ჩემ თანამშრომლებს არ ვიცი როდი ზუსტად, მაგრამ რამდენი ადამიანი უნდა დავპატიჟო და მაგ დღეს მინდა რომ გავამზადო, იმიტომ რომ ეს დღე ისედაც არავის არ ცალია, რა თქმა უნდა, ყველა თავის ოჯახში ან ყველა თავის უახლოეს ადამიანებთან. ამიტომ არ ვიცი 14 თუ რაღაცა მანამდე, არ ვიცი რაღაცა უნდა გადავწყვიტო და ველაპარაკო ვის ცალია, როგორ ცალია და აი დღეს რა კერძებით გავაკეთეთ. დაახლოებით იგივეს გავაკეთებთ 14-ისთვის თუ არ ვიცი როდის დავპატიჟებთ ჩვენს ანუ ადამიანებს, ჩემ თანამშრომლებს, ჩემ რეჟისორს და ძალიან ძვირფას ადამიანებს ჩემთვის. ყველას ვერ რა თქმა უნდა, მაგრამ რამდენიმე ადამიანი მინდა რომ დავპატიჟო ჩემთან და დედას უკეთ გავაცნო ეს ადამიანები. და მაგ დღეს გავაკეთებ ქათმის სალატს, ბაჟის გავაკეთებთ. შესაძლოა ღომიც გავაკეთოთ, ნახო და აი ესე რაღაცა სიმბოლურად დღეს რაებიც გვაქვს და გვიყვარს და ახლობით იგივე რაღაცებს გავაკეთებთ ტკბილეული და სიმბოლურად რაღაცნაირად მოვიწყობთ შეხვედრის დღეს. ასე რომ
რა ვიცი, თავის გაგიჟება მართლა არ არის საჭირო. ესე ვფიქრობ. თუმცა არც ეგ არ ჩდება, ცოტა ნაწილ-ნაწილ რო აკეთებ ხო რაღაცებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალი წელია, რაღაცა განწყობა გინდა შეიქმნეს, ფუსფუსსაც თავისი რაღაცის აქვს, რა განწყობას გიქმნის ეს ფუსფუსი და მე ძალიან მიყვარს ახლა ოჯახურად რაღაცა იმას მევთვლიდი, ამაზე დააკეთებდა და რაღაცნაირად ემოციურად ვიყავი ძალიან კარგად და ეგეც საჭიროა და ეხლა მართლა იმით ხო ვერ დახვდები, რა ქვია, კვერცხის გულით ახალ წელს როცა არ გაგზე არ არის საუბარი, იმდენი ადამიანია, ვისაც არ აქვს, რომ კვერცხის გულით სანატრელი აქვს, ეს კიდე ცალკე პრობლემა, მაგრამ ხა ოჯახში იმდენი ვართ ჩვენს დღეს მაგალითად და ზოგადად ეს პერიოდი, რომ რაღაცები საჭიროა. ხო და ეს ნაწილ-ნაწილ კი მეზარებოდა გამზადება დღეს, შემდეგ დღეებში კიდე უნდა გავამზადო, ხა ხო არ შევინახავ 5 დღის მერე და იგივე სხვა ვაჭმევ ადამიანებს მაიონეზიანი და ხო ხვდებთ მაიონეზი მაინც ისეთი ამბავია. ხო, წავედით. იქნებ რამე ტკბილეული ვიყიდო. ან რამე არ ვიცი. თევზი უნდა ვიყიდო თქო ვიდეოში ვამბობდი და რა დროს თევზიაო კაცო? რა დროს თევზიაო ხალხი აქციებზე დგას? არ ვიცი რამეს ალბათ ვეწევით კოლექტიურად. ცოტა ვერ გავიგე. ჩემი ქმრის თვალს დაანახა მისი სათვალე რომ იგეთია. ისეთი კაი მზე უჭყუჭყნებს საიდანღაც და ისე მშვიდად მივდივარ ხალხო საყიდლებზე რომ ვიცი რომ მარიამი ძალიან კარგ ხელში მყავს ჩაბარებული. ვერც კი წარმოიდგენთ. ხო და წავიდეთ და ავარჩიოთ რაღაცები ხვალ ჩემს მულთან წასაღებად. არ ვიცი ვფიქრობ. შევერამე სიმბოლური საჩუქარი ვყიდო, ან არ ვიცი ზუსტად. ზუსტად ვერ გეტყვით. ეხლა ტყუილად დავიზარე მე და არ წავედი ვაქცალზე, რომ ის ჩემი ტურცაცხი მაღაზიაში მეყიდა, მაგრამ თან ვფიქრობ 31-ია და ვაიდა და კეტილი იყოს. არა და მაგ ტურცაცხის გარეშე ასე მგონია რაღაცა ისაბა, რა ქვია, მაიმუნი. რო არ მისვია, არ ვკვასკვასებ. ის დაწვრილი ტუჩი მაგ და სულ არ მიჩანს. დიდი მადლობა ვინც გასთან დაკავშირებულ ინციდენტზე მომწერეთ. ყველა ძალიან დიდი მადლობა ვინც კომენტარებში მომწერეთ, ვინც პირადში, ყველას უდიდესი მადლობა. ნამდვილად გადარჩენილები ვართ და ნამდვილად ძალიან ვუყვარვართ ღმერთს, რომ ამდენი ადამიანი არ გვიმსხორპლა იმ დონის ამ გამონაბოლქვა, რაც ხდებოდა ჩვენ სახლში და კიდე ლაითად მოვყევი იმ დღეს, როგორი სუნი იდგა და როგორ იმაში ვიყავი და შეშინებული. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ყველას. სხვათა შორის კომენტარებშიც დამიწერეთ თქვენი გამოცდილება და ყველას გილოცავთ, სასწაულად გადარჩენილები ხართ ხალხო. რა ისტორიებიც ეწერა, არ ვიცი. რამხელა საფრთხის ქვეშ ვართ ადამიანები, ხა წარმოიდგინეთ, ხო დეტექტორის დაყენებაზე რომ მომწერეთ, გოგოებო, დეტექტორი გვაქვს ოღონდ დაბლა სართულზე ჩემთან დაყენებული, მაღლა არ გვაქვს და თან როგორ არის იცით, მარტო გაზი არა, მაგალითად სიგარეტის სუნზეც კი მიწებს ხმაურს და ხანდახან არის ხოლმე რომ სტუმარია რაღაც არის, ეწევიან ხოლმე სახლში, მაღლა ნახე გუშინაც მაგალითად რაღაცა სახლში აღარ გავიდნენ, ბევრი იყვნენ და ასე შემდეგ. და მაგის სუნზეც ტუკ იწყებს კივილ-წივილს. ამიტომ აი მაგ მხრივ ცოტა რთულია რა, ახლა ყველა რაღაცის სუნზე რო იწკაპუნობს. მაგრამ რაღაც მოსაფიქრებელი არის. გვინდა რომ აი ეგ ჩამკეტი, სადაც არის, შევიტანოთ სხვაგან, რომ უფრო მეტად დაცულები ვიყოთ. უნდა გაჩვენოთ მე აუცილებლად იყიდეს როგორ თუ ჯაკუზი. რავი, ჯაკუზი ხო, ჯაკუზი ქვია ალბათ რა ეხლა.
ასე ხوار ჩავიდე იქ რაღაცა კაი სასაჩუქრე ჭურჭელი იყო. კაი მოდი ჯერ აქ წავიდეთ. ხო და ну აი როგორც ვანაო რაღაც აი ეგრე წერა, მაგრამ რეალურად ხო ჯაკუზია რა. ხო და ძალიან საყვარელია. ჩვენ ადრე გვედგა და ავიღეთ დიდი ჩვეულებრივი. ხო და მე დუშზე, ასე ვთქვათ, ვანაობდი დუშის ქვეშ ტრაპზე და ახლა შევიძინეთ ედიკო. და ჩემოქმნა არჩიეს. ხო და ძალიან მომეწონა რა ვნახე და უცებ გაჩვენებთ. არ არის ძალიან დიდი, მაგრამ საკმაოდ დიდია მაინც. ვაიმე ამ თონის პურზე იკოპსიდან დარუბანდამდე რიგება მოკლა. აქ შემდგომი მე არა ვარ. ყველა გავაფრთხილე და ჩემები წამოვიდა, ვითომ თონის პური უნდა ეყიდათ და ერთი მიასერო იდგნენ რიგებში. გადაიფიქრეს. ასე რომ ძირს რიგებში დგობა ჩვეულებრივი პური მივირთვათ. ვერაფერი ავარჩიე. არ ვიცი, მგონია რომ მინდა და რაღაცა ვეღარ გავიგე, თითქოს აღარ მოვინდომე. არ ვიცი. ვერც გადავიღე, ბევრი ხალხია და ვიწრო მაღაზია. შევიდეთ ხაპარშიც. მე ნახოთ რა იყო. წავიდეთ, ვიყიდოთ კიდევ ტკბილეული. ორნაბილის აპლიკაციაზე მოვიყალით ავინერვიულობით და მოვიტანე აქ და უსაყვარლესი კონსულტანტი დამეხმარა 5 წუთში გამიკეთა ყველაფერი მოკლედ. მე ვითომ სახში გავაკეთე, მაგრამ ვერ ვქენი. ჩემი მაღაზია ღია. წავიდეთ, ტაფასაც ვყიდებებოს. ეგ მაღაზია. სოთაშორის აქვე ის არის სხაპრიც ჩაყოლებაზე მაღაზია. წავიდეთ. თუ იქნება ღია, მინდა რომ ვიყიდო გოგოებო დასადგამი რა ქვია სილიკონის ამოსარავი და რაღაცები და ძალიან ლამაზია და მინდა რომ ეგ ვიყიდო. თუ იქნება ის მაღაზია ღია, შევა გადავიფიქრო, მაგრამ ამ წამს იქ მივდივარ. 9 პარასკევა ვარ. წავიდეთ და ვნახოთ. იქნებ მე ავარჩიოთ. ოჯახის გოგოთ ვარ დაბადებული. ჰაი ხალხო, ბოდიში რა მაგარი გადაზეზილი ვარ ერთი. რა მოწლი დავიდეთ გოგო. ხო რა 5-5 გადავიფიდეთ ბეჭზე. ახლა რისი თქმა მინდა. ვამშევთ რა შუაშია, მაგრამ რა გამახსენდა და მაგრამ გეტყვით. ჩემ ყურს მოელამა ელამუნა თუ რა ქვია გოგო. ხო რა შუაშია. რო ვითომარო თვითონ უნდა გადაწყვიტოს ბალღმა დიდი რო გახდება გოგოა თუ ბიჭი. შეკებამდე შო ძის გამიჩინე ერთი კაკალი გოგო. აჰა ძლივ სიმწრით ძლივ გავზარდა ისეთი ყოფა ცხოვრება მოგიხსენება თქო. ერთო ახლა რა ლამაზი. ხო და ვერ გამიგი ახლა რა უნდა დავუძახო. უკაცრავად ვეძახო. და არ გამაგებინო რომ გოგოა თუ რა გიდათ. რას ველოდო? კუცივამ დამატყა და ვეღარ დავიწერეთ ახალწელს. ხალხო რას უნდა ველოდო? როდის გადაწყვიტავს ვინ არის?